მოხალისებ, შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალ პროექტს იწყებს, რომელიც სტიქიების და სხვა სალიკვიდაციო პროცესში მოქალაქეების ჩართვას გულისხმობს. პროექტის პრეზენტაცია ამ წუთებში ბორჯომში იმართება. თამარ შარიქაძე საუბრობს ქრონიკის ეთერში. Პროექტი მოხალისეს პრეზენტაცია ბორჯომში რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. დღეს აქ ოფიციალურ პირებთან ერთად შეკრებილი არიან ის მოქალაქეები, რომლებიც სამომავლოდ ჩაერთვებიან პროექტ მოხალისეში. პროექტი მოხალისე გულისხმობს იმ ადამიანების გადამზადებას, რომელიც საჭიროების შემთხვევაში საქართველოში საგანგებო სიტუაციების დროს ჩაერთვებიან სტიქიის აღმოფხვრის პროცესში. შინაგან საქმეთა სამინისტროში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ადამიანებს, რომლებსაც სურვილი აქვთ ჩაერთონ ასეთი მოვლენების დროს, მოხდეს მათი გადამზადება, ასევე მათ გადამზადებაზე იზრუნებს წითელი ჯვარი, რომელიც მოქალაქეებს სპეციალურად აღჭურავს. იწყება საპილოტე პროგრამა მოხალისე, რომელიც სამცხე-ჯავახეთში ამ ეტაპზე არის პირველი და მოიცავს დაახლოებით 300 მოხალისის გადამზადებას. მოხალისეები მოქალაქეებიდან გადამზადდებიან ჩვენს სამსახურში და შემდგომ აქტიურად დაგვეხმარებიან კრიზისული სიტუაციების დროს საქმიანობაში. ძალიან კარგი პროექტია სოფლისთვის, რეგიონისთვის და გვინდა რომ მივიღოთ მონაწილეობა, ჩვენი წვლილი შევიტანოთ ბუნების დაცვაში, სამშობლოს დაცვაში და მოსახლეობის დაცვაში. ჩვენ ამით დავეხმარებით ჩვენ სოფელს, რაიონს, ქვეყანას დავეხმარებით. შემთხვევაში აუცილებლად ავიცი, ჩვენს ძალას და ენერგიას არ დავიშურებთ. გავაკეთეთ ეს ყველაფერს იმისათვის, რომ კანსასტრიჩი ჩავარდნილი ადამიანები იქნება თუ გარემო იქნება, ყველაფერს დავეხმაროთ. ღონისძიებაზე დღეს იმყოფება იაპონიის ელჩი, რომელმაც საქართველოს ორი სამაშველო სახანძრო მანქანა გადასცა. პროექტი მოხალისე 2019 წელს პირველად სამცხე-ჯავახეთში ამოქმედდება, ხოლო 2020 წლიდან ის უკვე მთელ საქართველოს მოიცავს.